დიდ სახლის პირობებში. Სახატავი დაფის დამზადებას და ბუნებრივია დანაპირებს დღეს აუცილებლად შევასრულებ ნინჯანიძე. Უკვე მზად არის, რომ ეს მასტერკლასი შემოგთავაზოს, როგორ უნდა შევქნათ დაფები, რომელსაც ბავშვის ოთახებში, სამზარეულოში, ასევე კაფებარებში თუ საოფისო სივრცეებში გამოვიყენებთ. Ამას უკვე თავად მოგვიყვება და გაგვიზიარებს საჭირო ტექნიკებს. ნახოთ. Ყველას მოგვეხსენება თუ როგორ უყვართ ბავშვებს კედლებზე ხატვა. Პატარები ხატავენ, უფროსებს კი გვიჩნდება საფიქრალი თუ როგორ ამოვიყვანოთ მათ მიერ შექმნილი შედევრები კედლებიდან. Დღეს სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით შემოგთავაზებთ საუცხო იდეას, რომლის განხორციელებაში დაგვეხმარება საღებავებისა და ჰიდროიზოლაციების საბითუმო მაღაზია პრაქტიკა, სადაც აღმოვაჩინეთ არაჩვეულებრივი საღებავი, რომლის მეშვეობითაც აი ამ ჩვეულებრივ კედელს ვაქცევთ სამხატვრო დაფად. Ნამდვილად საინტერესოდ ჟღერს, ამიტომ სასწრაფოდ შევუდგეთ საქმიანობას, მეც ერთ სული მაქვს ნახვა შედეგი. აღნიშნულ კედელზე იყო ძალიან ბევრი ჭიკარტისა და ლურსმანის კვალი, ამიტომ ეს პატარა დეფექტები დავფარე ფითხის მეშვეობით, ეგრეთ წოდებული შპაკლის მეშვეობით, რომელიც უკვე გამშრალია და შეგვიძლია მსუბუქი ზუმფარის მეშვეობით დავაზუმფაროთ, რომ ერთიანობაში მოვიდეს მთლიანი კედელი. Дефектების ამოვსების შემდეგ უკვე შეგვიძლია წებოვანი ქაღალდის მეშვეობით გამოვკვეთოთ ის ადგილი, სადაც გვსურს, რომ გავაკეთოთ დაფა. Შემდეგი ეტაპია კედლის დაგრუნტვა, რისთვისაც გამოვიყენებთ მაღაზია პრაქტიკაში ნაყიდ გრუნტს, რომელიც არის უნივერსალური და შეგვიძლია ნებისმიერ ზედაპირზე გამოვიყენოთ, იქნება ეს მინა, ხე, პლასტმასი, რკინა თუ ასე შემდეგ. აღნიშნულ გრუნტს აქვს ეკოლეიბლის სერტიფიკატი, არის ეკოლოგიურად სუფთა, რაც იმას ნიშნავს, რომ თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ ბავშვის ოთახისთვის. Магазия практика მდებარეობს მტკვრის მარცხენა სანაპიროზე ცაბაძის 4 ნომერში. Დაიგრუნტა კედელი, ახლა ველოდებით მინიმუმ 4 საათი, რომ კარგად გაშრეს გრუნტი და ამის შემდეგ უკვე წავუსმევთ დაფის შავ საღებავს. Კედელი ბოლომდე გამშრალია, უკვე შეგვიძლია დავიწყოთ დაფის საღებავის წასმა, რომელიც მოგვაწოდა მაღაზიამ პრაქტიკა. დაფის ეფექტის მიღება შეგვიძლია როგორც პირდაპირ კედელზე, ან ხიზედაპირზე, ან თუნდაც კერამიკაზე და ასე შემდეგ. შეგვიძლია დავიწყოთ პირველი ფენის წასმა. Гашра პირველი ფენა საღებავი, ახლა შეგვიძლია წავუსვათ მეორე ფენა და ამის შემდეგ უკვე ველოდებით 10 დღის განმავლობაში, რომ საღებავმა მიიღოს დაფის ეფექტი. Გავიდა 10 დღე, შესაბამისად ჩვენს მიერ შეღებილი კედელი შეგვიძლია გამოვიყენოთ სახატავ დაფად. Манам санам мазе царцит хатвас დაიწყებთ, მინდა გარკვეული დეტალები დავამატო დაფას. იქიდან გამომდინარე, რომ მაზე ხატვა შეგვიძლია მხოლოდ царцит, მე გადავწყვიტე ასევე თეთრი ფორმატები დავამატო დაფას, რომ როდესაც ბავშვს არენდომება царцит ხატვა, შეეძლოს უკვე ფერადი ფანქრებით ხატვას. ბატონობ გამიჭირდება ამ დაფის ბავშვებისთვის დათმობა. იმედი მაქვს თქვენც მოგეწონათ ეს იდეა, რომლის განხორციელება შეიძლება როგორც ბავშვის ოთახში, ასევე სამზარეულოებში, კაფებარის კედლებზე, თუნდაც სამუშაო სივრცეებში. ახლა ის გადამრჩენია დაველოდოთ თქვენ შეფასებებს, სანამ ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით, გელოდებით ჯანინის ახალოსნოს ინსტაგრამზე, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო იდეა გელით.